მოგესალმებით, ვიწყებთ გადაცემას ზიმე კასთან, დღეს ჩვენი სტუმარია მწერალი ლაშა ბუღაძე, როგორ ახარ ლაშა? მადლობა, მადლობა. დღეს სხვა ფორმატში ჩავატარებთ გადაცემას, მარტო ერთი თემა გვაქვს. სკამები კი იგივეა, წლების სკამები ბიჭი. იგივეა, კი. ვერ მადლიზავენ სკამიდან, როგორც ჩვენი მთავრობის წევრებს და აი ამ თემაზე მინდა რომ ვილაპარაკოთ, რაც ხდება დღეს საქართველოში. რა მოხდა, როგორ მოვედით აქამდე, დღეს რა ხდება და რა უნდა მოხდეს, რომ აქედან გამოვძვრეთ. მოდი დავიწყოთ იმით, როგორ მივედით 20 ივნისამდე, აქ თარიღს არ გულისხმობ, ზოგადად ამ ფილოსოფიას. როგორ აღმოჩნდა ის კაცი აქ? ხო, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მოწვევისათვის, მართლა ზუსტად აღნიშნე. მე მგონი ცი არის 20 ივნისის მერე იმდენი რაღაცა მოხდა ამ არასრულ 20-22 დღეში. რომ არ მომხდარა ალბათ წლებია საქართველოში და ჯერ კიდევ ალბათ ვერ გაგვიაზრებია რამდენი რაღაცა გავიარეთ ამ 20 დღის განმავლობაში და გავდივართ კიდეც. და ისეთი რაღაცნაირი ხო კრიზისული ბევრი პერიოდი გავიარეთ. ვართ კიდეც კრიზისში, მაგრამ არ მინდა ახლა ძალიან ისეთი პათეტიკური ტერმინები ამოვისროლო, მაგრამ ესეთი კათარზისის პროცესში ვართ. ანუ ამ კრიზისს ყოველთვის მოყვება რაღაცა ესეთი განწმენდის პერიოდი და აშკარად რაღაცა ეს პერიოდი. რა ხდებოდა? ხო, ანუ 20 ივნისი იყო რაღაცა კულმინაცია ბევრი რაღაცის. აი ეს. ხო, ნუ თქვა, აი ესეთი ფსიქოლოგიურ, სოციოფსიქოლოგიის თვალსაზრისით, აპათიის, უიმედობის, შეურაცხყოფის, რაღაცა ისეთი ჩამთხლევებულობის მრავალგვაროვანი რაღაცა უპერსპექტიობის, ოდესაც ვერ ხვდები საით მიდიხარ, რა ქვეყანაში ცხოვრობ, რა საზოგადოებაში ცხოვრობ, დაძაბულობის, იმიტომ რაღაცა ძიმე პერიოდი იყო. აი, რო არ ვთქვათ, წლებზე რო არ ვილაპარაკო, თუნდაც აი მხოლოდ რო ავიღოთ რეტროსპექტიულად, აი ბოლო, ანუ რაც წინ უძღოდა 20 ივნისს, აი პერიოდები, ხო, სადაც ჩვენ აშკარად ეს ვთქვით კიდეც რომ ვთქვათ კრემლისა თუ პუტინის თუ ჩვენი ხელისუფლების უნიათობის გამო რაღაცა იმგვარი გამოცდების წინაშე აღმოჩნდით რაღაცნაირად, რასაც ჩვენ ტრადიციულად უწოდებთ ხოლმე პროვოკაციებს, რომელზეც არ უნდა წამოვეგოთ და როგორც წესი ვეგებით ხოლმე. თუმცა ეხლა ეს პარადიგმა მე მგონი შეიცვალა. აი ეს დაგროვდა, აი დაგროვდა მაგალითად ძალიან ძიმ არ ვლაპარაკობ თქვათ უფრო ადრინდელ პერიოდზე, ანუ ამას ხაზგასმით ვამბობ, ანუ ბანკისის ეს რაღაცა ძალიან ძიმე ამბავი, რომ რის წინაშე აღმოჩნდით, უცბად რომ ვერ მიუხვდით. თქვათ, შემდეგ იყო ძალიან სენსიტიური, ძალიან გზნობიალე ჩვენი ეროვნულობისათვის, ჩვენი ისტორიისათვის, ჩვენი იდენტობისათვის, მაგრამ ძალიან სათუთად და საფრთხილოდ მოსაპყრობი გარეჯის საკითხი, ხო, რომელიც წლები და წლები ეს ჩვენ მემკვიდრეობად გვერგო 1921 წლიდან, თქვათ, ორჯონიკიძე, ჯუღაშვილი, ამ ფილიპე მახარაძის ამ საშინელი მემკვიდრეობის შედეგი და ამას როგორი დელიკატური მიდგომა ჭირდება და უესრად განცდა გაგვიჩნდა, რომ ეს კიდევ ერთი რაღაცა პრობლემა, რომელსაც ხელისუფლება ვერ აგვარებს და პრეზიდენტმა დაანთო ეს თემა. ან გაუაზრებლობით, იმიტომ რომ ნუ ახლა ჩვენ გაუაზრებლობას ხედავთ ძალიან ისე ხშირ შემთხვევაში, ან თუ ეს განზრახარი კიდე დიდი უბედურება, ხო? ერთი სიტყვით, ბევრი რაღაცა ვერ გავიგეთ და ძალიან დავიძაბეთ. ძალიან შეგვეშინდა იმ კონტექსტიდან გამომდინარე, რაც გაიარა საქართველო 90-იანი წლებიდან გამომდინარე, იმ გეოპოლიტიკური კონტექსტიდან გამომდინარე, რაც ხდება ტრადიციულად, ისტორიულად საქართველოს გარშემო. ხო? პლუს ეს ამასთანავე უეცრად აი ეს მეკომბლეების გამოჩენა, ხო? ესე ვთქვათ, სხვა საკითხია, ვინ რას უყურებს და ვის რას რა ფორმით პოზიციონირებს რაღაცა ფორმას თავისუფლებისას და ერთმნიშვნელოვნად ჩვენ რაზე ვლაპარაკობთ, უკვე ცივილიზებულ სამყაროში ვცხოვრობ და ცივილიზებული ქვეყანა გვინდა, ყველა ადამიანს უნდა კონდეს გამოხატვისა და თავისუფლება და ასე შემდეგ. ეს დანაშაული არ არის, ხო? როდესაც ჩვენ ვიწყებთ მორალიზმს, აი ეს არის უკვე დანაშაული. მაგრამ ამასთან რო დავანებოთ, უეცრად რაღაცა ხალხი ჩნდება, ვთქვათ, კომბლებით, რაღაცა გაუგებარი შენაერთივით, სწორედ იმ ასოციაციებიდან გამომდინარე, რომელიც ჩვენ 90-იანებში გქონია, რაღაც ეს გაუგებარი კვაზი სახელმწიფოებრივი შენაერთები, რომელიც სახელმწიფო სახელმწიფოში იქნება. ეს უცბად მივხვდით, რომ რაღაცა ფაშისტოიდურ საზოგადოებაში უნდა ვიცხოვროთ, სადაც ვიღაცა მეკომბლე დაგვიწესებს ეხლა წეს, რომ შენ თუ ეხლა რაღაცა ვიღაცა საყურე უკეთია და შორტები აცვია, მამაკაც და
ქალ შესაფერისათა რაცვია და თუ კი ახლა არ ვიცი ძალიან მიყვარს ჩოხა და ჩვენი ქართული ტრადიცია მაგრამ ახლა უკაცრავა თუ კი 3000 და 5000 დოლარიანი ჩოხა არ გაცვია სამოსელ პირველში ნაყიდი თურმე ქართველი არ ყოფილხარ ბოდიში არ გვაქვს ამდენი ფული მართლა რომ ახლა ვიღაცა ფეტიშისტივით რომელიც თვითონ პატრიოტიზმზე გველაპარაკება და აზრზე არ არის როგორც ჩანს საქართველოს ისტორიის და ლიბერალიზმის ისტორიის მათ შორის საქართველოში იმიტომ რომ პირველი და ყველაზე დიდი ლიბერალი ეს ლიბერალი ბურთივით მრგვალი ასე განსაზღვრული გრიგოლ ორბელიანის მიერ ილია ჭავჭავაძე რომელმაც თავის პასუხის პასუხში გრიგოლ ორბელიანს სწორედ ასე პასუხობს რომ ლიბერალობა პატრიოტობა თქვენსავით სალანძღავ სიტყვათ არ გაგვიხდიაო გეგონება დღეს წერს ამას ილია ჭავჭავაძე რომ ლიბერალობა სალანძღავ სიტყვათ აღწიეს ამათ და პატრიოტობაც ისეთი სამარცხვინო გახდა რომ ადამიანმა რო თქვა რომ მე პატრიოტი ვარ ვიღაცას ახსენდება იმ წუთშივე ნორმალურად მოაზროვნე ადამიანს ურაპატრიოტიზმი ანუ ადამიანი რომელიც ერთი ბრიტანული ლორდის თქმის არ იყოს რომ ყველა არამზადას თავშესაფარი დღეს პატრიოტიზმი გახდაო აი ეს და ანუ თურმე ესე იგი თუ კი შენ ესე იგი ფაშისტოიდურ გარემოში მცხოვრობთ რომ ვიღაცა ახლა მე კომბლე რაღაცას დაგვიწესებს აქა და მე ნუ ახლა ძალიან ბევრი ფროიდი აქვს ახლა თუ კი აქ არ არის ფროიდი სადღა ამ კამრებში და საფლავში და საცველში და ნუ ახლა გამიგეთ რაღმე ამიტომ ეს დაგროვდა და შემდეგ უესრად ჩვენ ხვდებით ჩვენ ხედავთ აშკარა პროვოკაციას ხელისუფლებისგან ერთმნიშვნელოვნად ამ პროვოკაციას ან ისეთ უნიათობას და ისეთ სიბრიყვეს რომ ვერ ხვდები რა შეიძლება ამას მოყვეს რა რეაქცია ჩვენ ვხედავთ კომუნისტ მართვადიდებელ გავრილოს რომელიც ეს ოქსიმორონი არენო ძალიან კაფიოდ გამოხატავს რა დღეშია პოსტსაბჭოთა სამყარო პუტინისტური რუსეთი რომელიც მართმადიდებლობას იყენებს ინსტრუმენტად თავისი იმპერიალისტური მიზნებისათვის და მართლა ხლა როგორ შეიძლება რომ ლენინელი იყოს მართმადიდებელი იმავდროულად ანუ კომუნისტი როგორ შეიძლება იყოს ქრისტიანი ანუ ლენინიზმა და ტროცკიზმა ნუ რა ვიცი ხა ისტორია ბერმონაზონთა ხრეტა, გადასახლება, აფეთქება ტაძრების, დანგრევა, ნუ რაზე ვლაპარაკობთ? აი ეს აჯაფსანდალი კულტურულ პოლიტიკური, აი ეს მივიღეთ თან იმ პირობებში, როდესაც ჟურნალისტები იქნებოდნენ ეს, რა ვიცი, უამრავი ადამიანი აფთხილებდნენ, ხო? Facebook-ში იწერებოდა. წინანდღეს პრეზიდენტსაც სიუჟეტი, ხალხი პრეზიდენტი, ხო, აი ეს დეტალები უამრავი რომ ეს არის პროვოკაცია. ანუ ვერ იტყვის ხელისუფლება რომ ეს მათ არ იცოდნენ და გაფრთხილებულები არ იყვნენ საზოგადოებიდან, ან ჟურნალისტებიდან და სხვა და სხვა. და ეს იყო კულმინაცია. ეს იყო აი აფეთქება, სწორედ აი ამის, აი ამ ყველაფერი დაგროვებული შედეგად რომ სად ვართ. აი მართლა პირდაპირ შეხედვით, გავიღვიძეთ და დავინახეთ კომუნისტებს. მე თუ არა ვთქვათ, რომ გავრილოვი ცოცხი აღმოჩნდა. ამ შემთხვევაში როგორც 2012-ში ცოცხი. იცი რა არის? ხო, მაგრამ უფრო გლობალური, ჩემი აზრით, უფრო გლობალური თვალსაზრისით, იმიტომ რომ უეცრად გამოიკვეთა ძალიან ბევრი რამ, ძალიან პრობლემურ პირობებში, ძალიან, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან სახიფათო მტერი გვყავს, პუტინიზმის სახით, ძალიან და არა რუსიერის სახით, ესეც ხაზგასმით, იცი? აი ესეც რაღაცები შეიცვალა, ჩემშიც, ეხლა არ ვიცი, შეიძლება დამეთანხმო თუ არა, ჩვენ დაი ბავშვობიდან ვიზრდებოდით იმ რაღაცა უცნაური პარადიგმის მიხედვით, რომ არსებობს ორი რუსეთი, ორი კი არა, 10 რუსეთი არსებობს. ისევე როგორც საქართველოს ძალიან მრავალგვაროვანია და საერთოდ დღევანდელ სამყაროში, აი ამ ტექნოლოგიური და ვირტუალური რეალობის სამყაროში კიდევ უფრო მრავალგვაროვანი გახდა სამყარო, ხომ? მაგრამ ანუ ეს გლობალურად ჩვენ დავინახეთ, რომ გავრილოვმა რაღაცის კრისტალიზაცია მოახდინა. უცად ვინც ამბობდა რომ უცად აღმოჩნდა რომ ნუ არსებობს საკმაოდ დიდი რაოდენობის თუ არ ვიცი რა რაოდენობის საზოგადოება რომელიც არის პროკრემლისტური აზროვნების. არ ვიცი შიშის გამო, არ ვიცი პანიკურობის გამო ესე ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია. არ ვიცი წარსული ტრადიციული გამოცდილების გამო რომ მათი ენა. არ ვიცით იმის გამო რომ უბრალოდ რაღაცა სხვაგვარი ურთიერთობები ჩამოუყალიბდა საბჭოთა დროს. მე ვგულისხმობ პრობლემურ ურთიერთობებს, მე ვგულისხმობ მათ შორის თანამშრომლობის კუთხით სხვადასხვა სპეცსამსახურებთან. არ ვიცი, გამოიკვეთა საკმაოდ დიდი ჯგუფი. გამოიკვეთა, რომ არის ადამიანების ჯგუფი, რომელიც აი მღიათ არის აშკარად პრო რუსული განწყობის, მაგრამ არ მინდა კიდევ ერთხელ ესეც ჩემთვისაც გაკვეთილია. მე მივხვდი რომ შეიძლება ამ ემოციაში გაგვეპაროს ასე ვთქვათ
ეთნოქსენოფობის ნიშნები, რომელიც ასევე ჩემთვისაც გაკვეთილია. ხო, მეც აი ახლა ყოველთვის ხასუსო, მიჯნავ ამას. იცი? აი პუტინიზმი, კრემლიზმი და რუსეთი. იმიტომ რომ სინამდვილეში რუსეთის ისტორია ხო ასეთია. ყველაზე დიდი მსხვერპლი პოლიტიკური რუსეთისგან გაიღო თვითონ რუსმა ერმა. ყველაზე დიდი. მოთ აქ დემოკრატიის გამოცდილება არ არსებობს რუსეთში. რუსეთში ჩვენ ხო ვიცით როგორი ცვლება ხელისუფლებები, ხო? ტრადიციულად, ისტორიულად. ეს არის საძინებლებში შეცვლილი. პირდაპირ მნიშვნელობით პავლე პირველი, რომელმაც ქართახეთი გააუქმა, საძინებელში თავისი შვილის თავის დაკვეთ მოკლეს, გაგუდეს პირდაპირ, ანუ ალექსანდრე პირველი იგრიბათ ეთანხმებოდა რომ ამა უნდა მოეკლათ. შემდეგ იყო და რა ვიცი, რომელი ერთი გითხრათ, ბოლო იმპერატორი ნიკოლოზ მეორე სარდაფში დახვრიტეს თავის შვილებთან ერთად და ექიმებთან და ასე შემდეგ, ანუ შიგნით ხდება და სტალინი იგნებავთ, უბრალოდ ადამიანს აცალეს სიკვდილი. ამ ინსულტის შეტევის შემდეგ ბერიამ ისე გააკეთა, რომ ექიმები რამდენიმე საათის განმავლობაში არ მიუშვა ძირს დაგდებულ სტალინთან, რომელიც უკვე თავის შარჩი იყო და ნუ ეს ინსულტის უმძიმე, უბრალოდ არ მიაკარა, რომ აი მოკვდეს, იმიტომ რომ კიდე მერამდენე წრეზე მიდიოდა რეპრესიის სტალინი, მათ შორის ბერიასაც შეხვდება. ანუ ჩვენ ვიცით იგი როგორიც, იქ სინამდვილეში საზოგადოების იმას, რასაც ჩვენ სკოლებში გვასწავლიდნენ, ან ჩვენ მშობლებს, რევოლუცია იყო ოქტომბრისა, ეს არ იყო არანერი რევოლუცია. მასები არ იყო საზოგადოებრივი, ეს ამბოხებები. შიგნით ელიტისტური ამბოხებები და შემდეგ კვაზიელიტისტური, თქვა ბოლშევიკების და მენშევიკების. ანუ შემდეგში მანდ არ არის ტრადიცია. 20 წელია პუტინი ყავთ, ხო? აი ამ 20 წლის განმავლობაში მიუხედავად ჩვენი დაკოჭლებული დემოკრატიისა, ჩვენ 100-ა თუ ისე, მაგრამ 4 პრეზიდენტი გამოუცვალეთ. ეს პროცესია. ანუ ჩვენი ისტორიული ინსტინქტი გულისხმობს ამ ასე ვთქვათ გარკვეულწილებას. ხო, ამიტომ აი ეს ბევრი პარადიგმა გამოიკვეთა. გამოიკვეთა ვინ არის დამოუკიდებელი საქართველოს მართლა მხარეს. ვინ თვლის რომ არა, ეს არ არის სწორი და არ ვიცი რა მიზეზები არსებობს. დავინახეთ ასევე ბევრი უჭკუობაც მოდი პირდაპირ ვთქვათ. რაღაცა გამაოგნებელი სიბრიყვეც. დავინახეთ გამაოგნებელი სიდიადე, რაღაცა საოცარი რაციონალიზმი, საოცარი სახელმწიფოებრივი პასუხისგებლობისგან და უპირველეს ყოვლისა ახალგაზრდებიდან, ხო? ადამიანები და რომელთაც რეზინის ტყუები დაუშინეს, არავინ იცის რატომ. მშვიდობიან პროტესტანტებს, მშვიდობიან დემონსტრანტებს დაუშინეს რეზინის ტყუები და დააბრმავეს მშვიდობიანი დემონსტრანტები, ჩვენი მომავალი თაობა. ანუ მორალური ზღვარი გადალახეს. აი 20-დან დღემდე ამბავი მოყვეთ, რა მოხდა ამ პერიოდში, რა გააკეთა სახელმწიფომ და რა დაუპირისპირა ხალხმა, სამოქალაქო საზოგადოებამ. იცი რა შეცდომები დაუშვა მთავარი სახელმწიფომ? აი ამ 20 დღეში. ამ 20 დღეში ხო, ამ 20 დღეში ნუ ეს იცი რა არის, ახლა ბევრი, ბევრი. ყველაზე მთავარი შეცდომა რა არის? არაადეკვატურობა. მთავარი ხელის ჯერტი საზოგადოება ყოველთვის წინ უსწრებს ჩვენთან ხელისუფლებას ყოველთვის, რაც არ ვიცი რომელი წლიდან ავიღოთ. ესე გათვლა უკვე აღარ ვიცი, მაგრამ მთავარი რამ რა არის, ხო? მორალური თვალსაზრისი. მე პოლიტიკაზე არ ვლაპარაკო, ეს უკვე მორალური პროცესი. მორალური თვალსაზრისი საზოგადოება პასუხს თხოვს ხელისუფლებას, რომ ხელისუფლება უნდა იყოს მორალური. ჩვენ კი შეგვაჩვიეს, რომ პოლიტიკა ბინძური საქმეა და სხვა, არ არის ბინძური. პირიქით, ყველაზე მორალური ზნეობრივად მოწესრიგებული და კრისტალიზებული უნდა იყოს პოლიტიკური სფერო. ეს არის უმნიშვნელოვანესი. ხო, შეიძლება ეს რაღაც გარკვეული იდეალია, მაგრამ არ არის ეს იდეალი სადღაც შორს. ეს იდეალი არსებობს თანამედროვე ცივილიზებულ სამყაროში. ხო, რა თქვა, სასამართლოს დამოუკიდებლობა, ეკონომიკური სტაბილურობა, არჩევითობა, ადამიანის უფლებები, აი ეს მორალური კომპონენტებია, რომლებთაც უზრუნველყოფენ კონკრეტული ადამიანები კონკრეტულ დროს დროებით ხელისუფლებაში მოშულსული ადამიანები. აქ რა იყო? ჩვენ თხოვთ უკვე მორალურ პასუხს, თქვა გავრილობის შემთხვევაში, რომ რა ხდება ეს? ვიღებთ სრულად არაადეკვატურ რეაქციას, ისტერიულ რეაქციას და შემდეგ არაადეკვატურს. და არაადეკვატური არის რეზინის ტყვიები, იმიტომ რომ ხო შეიძლება და რეზინის ტყვიების გარეშე გადამდგარიყო პარლამენტის თავმჯდომარე, ხო? მაგრამ ესეც უნდა ვთქვათ, მე ეჭვი მაქვს, რომ ალბათ არ გადადგებოდა. არ გადადგებოდა. რომ არ ყო, ანუ ისევ და ისევ საზოგადოებამ იმხელა მსხვერპლი უნდა გაიღოს, თუნდაც ამ გადასარევი ყოველგვარი გადაჭარბების გარეშე, ბავშვების თვალების გარეშე. აბა ერთი წამი დავდგეთ ესე და ერთი საათი ვიდგეთ. აი ესე როგორც ეს სიმბოლოდ. რა სიმძიმეა და რა სირთულეა ცალი თვალით და ცქერა სამყაროს. ეს რა სირთულეა?
ყველაფერს დავირო დავანებოთ ამ კონტექსტზე რომ ვილაპარაკოთ. აბა ვინმე მეს გააკეთოს, ხო? და ვაკეთებენ კიდეც, ხო, ამას. აი ეს რა მივიღეთ პასუხად? მივიღეთ რეზინის ხუები. ანუ ისევ და ისევ არაადეკვატურობა მორალის თვალსაზრისით. აი რატო იყო ციცინა ხელისუფლების პრობლემა? კარმა, პოლიტიკური კარმა. და საბედისწერო გირგულიანის საკითხი. ღიზიანდებიან ყოფილი ხელისუფლების წარმომადგენლები სანდრო გირგულიანის ყოლობას რო ვახსენებთ. მაგრამ ეს მათი კარმაა. ისევე როგორც ახლა ამათი კარმაა. ბევრი რამ სარალიძე იქნება ეს თუ მაჩადლიკაშვილი იქნება და კულმინაცია აი ეს 20 ნოემბრის ეს ვანდალური ანტისახელმწიფოებრივი ანტისაზოგადოებრივი აქტი ვერასოდეს ვერ მოიშორებენ აი ამ კარმას. ვერა, თუ იმიტომ რომ კათარზისი უნდა გაიარონ და არ ცდილობენ ამ კათარზისის გავლას. რატომ? გირგვენის შემთხვევაშიც რა იყო? იქ ვარიდგნენ უშუალოდ სადაც ეს ადამიანი მოკლეს და დასერეს, იქ უმაღლესი ჩინოსნები არიდგნენ, პრეზიდენტი იქ ვარიდგა. ამიტომ საზოგადოებამ მკითხა მე მათ. მარტივად რო ვთქვათ, შენ ახლა აი ესეთი ეგზეკუცია მოხდა ადამიანისა. შენ ხელისუფლება ვის მხარეს ხარ? საზოგადოების მხარეს, რომელიც გთხოვს რომ წესრიგი აღადგინო მორალური თვალსაზრისით, თუ მკვლელების მხარეს? და ხელისუფლებამ რა თქვა? იცი რა არის? ეს ხერხემალია, ყოფილი მინისტრი მერაბიშვილი. ამიტომ გადავეფარე. ამიტომ იქ რაღაცა იქ მივაფუჩეჩე და ანუ კაფიო არიყო. კაფიო კი არა, პირიქით. გლობალურად პრობლემების მხარე დაიჭირა მაშინ ხელისუფლება. გაიგმე, გამიგეთ? უნდა რასაკვირველია, მაშინ უნდა გადამდგარიყო შინაგასაქმეთა მინისტრი, მას თავისავზე უნდა აეღო პასუხისგებლობა, იმიტომ რომ მისი გვარი ფიგურირებდა. სამართლიანად თუ სამართლო და ფიგურირებდა, ხომ ფაქტია. ისევე როგორ, ამიტომ მორალურად შე როც არაადეკვატურად იქცევი, ე მას გიმახსოვრებს ეს საზოგადოება. ეს არ არის პუტინისტური რუსეთი, რომელიც სადაც ტრადიცია არ არსებობს ხელისუფლებაზე რეაგირების შედეგად რაღაცა ცვლილებისა. თუმცა ეხლა შეიძლება გაჩნდეს. ფაქტები და დრო შეიცვალა ძალიან. სხვა ეპოქაა. ამიტომ ეს არა ეხლაც იგივე მოდელია. ეხლა ვეუბნებით ხელისუფლებამ, შენ ხარ ბავშვების დამაბრმავებლის მხარეს. ეხლა მხოლოდ თუ საზოგადოების მხარეს, რომელიც ლოგიკურ შეკითხვას გისვავს, შენ ლეგიტიმური დამცველი წესრიგისა ვეღარ იქნებით უკვე ესეთ რაღაცაზე, ესეთ შეცდომას უშვებ ფატალურს. აი ისე პარადიგმა არის მორალური და ისევ მორალური პარადიგმის კუთხით ხელისუფლება არის წაგებული. რატო არ აღიარებენ ამას? არ ვიცი, მაშინ გახსოვს ასამბობდნენ აი ეს სიტყვა შემთხვევით არ მითქვას. ხერხემალია ჩვენიო, მაშინ დერი შეგა. ეხლა ძალიან რთულია, ეხლა ძალიან რთულია, ეხლა ეს ადამიანი ციხეში არის, მაგრამ იცით რა არის და მე არავის არ უსურვებ რო ციხეში იყოს, მაგრამ ჩვენ ხო ისტორიული დისტანციიდან ვლაპარაკობთ პასუხის მგებლობებზე და ფუნქციებზე, იმიტომ რომ ეს ადამიანები ინსტიტუტებს წარმოადგენდნენ და არა მხოლოდ საკუთარ თავს. ამიტომ ინსტიტუტი მორალური უნდა იყოს, ოდესაც შენ ინსტიტუტს ვნებენ, იმიტომ რომ ის თითოეულ პოლიციელს ურტყავს მერე. ესე იგი სახელმწიფოს წესრიგს და ესე იგი საზოგადოებრივ წესრიგს. ეხლაც იგივეა. ეხლაც იგივე, ეხლაც ალბათ ამბობენ რომ ალბათ ეხლა ეს შინაგან საქმეთა მინისტრი მათთვის არის ფალავანი. ერთადერთი ფალავანია, რომლები, ხა, ეს არ ვიცი, შეიძლება ეს ხო კონსპიროლოგია, ახლა ამბობენ რომ რუსეთის კაცია და ვერხსე. ეს პოლიტიკა საბოლოო ჯამში, ეს პლატონიდან მოყოლებული ასე არის ის, რაც არის ზედაპირზე. კონსპიროლოგია ეს არის უფრო ბელეტრისტიკის ასე ვთქვათ სფერო. და შეგვიძლია ამაზე ვილაპარაკოთ, მაგრამ პოლიტიკა არის ეს არის ზედაპირზე რას ხედავთ? შინაგან საქმეთა მინისტრბა და იღებს ამას პასუხისგებლობას, შვიდობიანი დემონსტრაცია და ისიც უკვე ძალიან დიდი ეჭვის ნიშნის ქვეშ დადგა. რასაც თქვათ იქ კონკრეტულ პოლიტიკოსებზე რო იყო ლაპარაკი და მე ძალიან კადრებში გამოჩნდა. ხო, გუშინ რაღაც კადრები თუ რამდენი დღის წინ ნახეთ და გამოჩნდა რაღაცას, თორე ამ შემთხვევაში მე ძალიან გავღიზიანდი და გავბრაზდი, რომ ჩვენ შმიდომიანი დემონსტრაცია ვართ. აპოლიტიკური, ანუ აპოლიტიკური, ზეპარტიული საზოგადოებაა და რაღაც კონკრეტული პარტია რას ფაფხურობს? ჩვენ გარეშე, აქ ხალხი შე ზურგი რო ხალხი დგას, ხალხს უნდა კითხო ყველაფერი. ეგ რაღაცა 14-მა კაცმა წი რაღაცა გაიგო, მე მაგალითად პირადად უკან ვიდეგ, ვეფერ ვერ გავიგე. ან ვიდეო, ან ვინ მიდიოდა, ან ვინ შეჩედიოდა, რას აკეთებდა? ჩვენ გავარ და ვაპროტესტებ, გავრილობს. შე რას ეკვეტები, სად ეკვეტები და რას აქტიურობ? ხო, აი ეს არის. მაშინ ჩამა აი აქ ხო, აი ეს დემონსტრაცია როგორია? ხო, ახალგაზრდების წარმართული, რომელთაც ყველა პოლიტიკოსი მიუთითეს თავისი ადგილისაკენ. ყველა დეტალი თანხმდება საზოგადოებასთან. აი ამას ახლა ვაკეთებ ხოლმე. ეს არის ეთიკა. აი ეს არის თანამედროვე საზოგადოების ეთიკა. და ეს რასაკვირველია, დემონდემა ხელისუფლება არის ის და არც როგორ შეას ყოფილმა ხელისუფლების წარმომადგენლებმა, რომელთაც ეს ავტორიტარიზმი გამჯდარი აქვს ზღვასა და რბილში. აი ხა ჩემი მომენტია. არ გამოდის ესე შენი მომენტი. მორჩა, შეიცვალა დრო. სხვა დროა, სხვა თაობა მოვიდა, დამოუკიდებელი საქართველოს თაობა. მოდი მელიას იმაზე ვთქვათ, იმ პროცესზე, რაც პარლამენტში მოხდა. როცა მოუხსნეს ეს იმუნიტეტი და გაბუნიას
გამოსვლა და გაბუნიას გამოსვლის შემდგომი ეს რაც ლუსტრაციის მსგებსი რო დაიწყო. არა, ერთმშლობნად უნდა თქვა მე როგორც ასე ვთქვა კონკრეტულად პერსონალურად ჩემთვის იყო აღმაშფოთებელი გიორგი გაბუნიას გამოსვლა. სრულიად აღმაშფოთებელი და პანიკური განცდა გამიჩნდა. Da ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რა. მესმის რომ შეიძლება ვიღაცას რაღაცა სტრატეგია ქონო და ან ეს ყოფილიყო კონკრეტული ჟურნალისტის კონკრეტული ინფანტილური ან რაღაც ეგოცენტრული გადაწყვეტილება რო ეპატაჟის კუთხით, მაგრამ ჩვენ ამას არ ვითვალისწინებთ და ეს არის გლობალურად ძალიან მნიშვნელოვანი რა. ჩვენ გვაქვს 4 ომის ტრამვა. ტრამვა არის ძალიან სერიოზული რაღაცა. პირველ ყოვლისა განსხვავებული ელემენტები ჰქონდა, მაგრამ რასაკვირველია მეც გამახსენდა მოდელირებული ქრონიკის ტრავმა. სადაც ხალხო, როდესაც არის ომის გამოცდილება და შიში და საფრთხის და თან ამ საფრთხეს ძალიან კარგად ათამაშებენ. ასე ვთქვათ, ხელისუფლების წარმომადგენლების და რუსეთის საფრთხეს ყოველთვის ათამაშებდნენ ხელისუფლების წარმომადგენლები ყოველთვის, რომ აი და თან ის რუსეთის ხელს უწყობს, ახლა ვერ ვიტყვით რომ ხო ნამდვილად, ხო, ერთმშლობნად. ანუ როდესაც არსებობს ამგვარი ტრამვული გამოცდილება, როდესაც შენ აიგივე მოდელირებული ქრონიკის მაგალითზე რო გავიხსენოთ, ახლა მე ჩემ პერსონალურ სამეცნიერებას გეუბნები, რომ ერთს უყურებ და სხვა რაღაცას ხედავ, ხო, აი მოდელირებული ქრონიკაც რა იყო, მარტში იყო ეს ამბავი და იყო ამბავს გიყმობდა საფულში ხდება რაღაცა რომ სოფლიო ჩემპიონატის დროს დაემთხო, ანუ სხვა რაღაცა, მაგრამ ვერ კითხულობ ამ ინფორმაციას. რატომ? იმიტომ რომ შენი შიში გაგიჟებს და იმდენად ეს გამოცდილი გაქვს 2008 წლის ომი და სხვადასხვა რომ შენ ირაციონალური ხდები შენი შიშის გამო. გამიგეთ? ამიტომ გაბუნიაც, როდესაც ასეთ ფრაზას ამბობს, ტრამვა იწყებს მუშაობას, რომ შენ ის კი არ გესმის, რომ ხალხო რაღაცა ახლა ჟურნალისტი რაღა ერთი სიდებილია ბოდიში ამ სიტყვის თქმისათვის და დანაშაულებრივი სიდებილეც მე ვიტყოდი. იმიტომ რომ რაც არ უნდა ვილაპარაკოთ, რომ პუტინს ნიღაბი ჩამოხსენით, ეს ნიღაბის ჩამოხსნა ძალიან დიდ ჭრილობებად გვიხდება რა. ნუ ჩამოხსნილი აქვს ამ პუტინს ნიღაბი, შევთანხმდეთ. ხო, ვიცით. ამიტომ ახლა ნუ ამის გამართლება რომ უკაი გასაგებია. კი, გასაგებია ეს ბეწვის ხიძე გავიარეთ და ეხლაც ამ პროცესში ვართ, მაგრამ რაც არ უნდა იყოს, მას თავის პასუხისგებლობა აქვს და მას პასუხი ის პასუხისგებელია იმ ტრამვულ შოკზე, რომელიც მიიღო დიახ საზოგადოებამ. რაც უკვე ის გვინც მივარდა და რაც იქ ილაპარაკეს, ეს იყო სიგიჟე და სამარცხვინო ბევრისგან და ბევრი იყო აი ესე გეწოდებული რაღაცა ასე ვთქვათ უშტატო თანამშრომლები ქართული ოცნებისა და ივანიშვილიზმის ეს კოლექტიური ივანიშვილის წარმომადგენლები, მაგრამ ვიღაცები შიშის გამო მივარდნენ. სახელმწიფოს რეაქცია. იცი რა რა გამახსენდა? ანუ ის ვინც შიშის გამო მივარდნენ, მე ამას ვეძახდი ჩემი მეგობრის უსაყვარლესი დედის მარინა ჯანელიძის მეთოდს. მარინა ჯანელიძე არის შესანიშნავი ექიმი, ძალიან ბწყინვალე და 90-იანი წლებია, მხედრიონის პერიოდია და მარინას თავის შვილთან ერთად, ვაჟთან ერთად, ზეზვასთან ერთად მიდის ამ ძიმე პერიოდებში 90-იანი წლები მხედრიონელები დგანან თუ რაღაცა ეს გაუგებარი ფორმირებები, ესე მოვიხსენიებთ და გააჩერეს და ნუ ზეზვა ახალგაზრდა და რაღაცა უთხრეს და ზეზვა მოპასუხა ცოტა წაეძველ ბიჭასავით. მარინამ თავის შვილი იქვე ისე გალახა ჩანთით ჩასხო რომ ანუ ოღონდ ამათ მარ გალახო ეხლა რომ აი მე გამლახავ ეხლა ამას. ცოტა რაღაც ნაწილი ხა შეიძლება ძალიან უტირებულია, მაგრამ ეს იყო რომ ივარდნენ რომ ეხლა ჩვენ გამლახავთ გაბუნიას ოღონდ შენ ჭირვე შენ არ დაგბომბო. ეს ისტერიკა იყო, ტრაგიკომიკური ისტერიკა ნაწილობრივ, რომელიც ერთმანეთში არ არის ძალიან კომიკური, ძალიან რეალისტურია. იმიტომ რომ კონტექსტი ისეთია დაძაბულობის, რომ ეს ასე აისახა. შემდეგ ახლა არ ვიცი, თუმცა ახლა რუსეთიც ისეთი ქვეყანაა, უბრალოდ პუტინიზმი ისეთი ქვეყანაა, რომ თითქოს და ბევრმა თქვა რომ შემდეგ აი დიცულობნება გამოშთა პუტინისა, რომ აი რაღაცა, მაგრამ ისეთში ძალიან ძალიან კომიკურად და სამარცხვინოდ გამოშთა სინამდვილეში პუტინიზმი. იმიტომ რომ მაინც ჩვენ რაღაცა ძალიან უცნაური მოუხელთებელი ერი ვართ. იმედია ყველაფერი კარგად იქნება საბოლოო ჯამში, იმიტომ რომ საქართველო მართლა საუკუნეებს და ათასწლეულებს ითვლის მისი სახელმწიფოებრიობა და მართლა იმპერიები გამქრალან და საქართველო არის და არის. და რეალურად ხალხო, ყოველგვარი პათეტიკის გარეშე რაღაცა ხო არსებობს ერთგვარი ისტორიული ინტუიცია, აი ისტორიის სული ჰეგელი როგორც ამბობს, ხომ? როგორც საქართველომ დაიწყო რეალურად ანტისაბჭოთა ეროვნული მოძრაობა პირველმა და ეს ესე იყო ისტორიულად. არც ბალტიის ქვეყნებს არ დაუწყიათ ეს, არც სხვა ქვეყნებს. საქართველოდან დაიწყო საბჭოთა კავშირის ნგრევა. მე ხარ ვლაპარაკობ რაღაც არაადეკვატური ოპტიმიზმით, ძალიან პრობლემურ სიტუაციაში ვართ.
ძალიან. მაგრამ მე მაქვს განცდა და ესეც იქნება საბოლოო ჯამში, რომ პუტინიზმის თვითონ არსის, როგორც ავტორიტარიზმის, როგორც ოლიგარქიული ავტორიტარიზმის რღვევის ერთ-ერთი ელემენტიც იქნება საგან. ოღონდ ეს არ უნდა ნიშნავდეს ისტერიას, ისტერიკას, ეს არ უნდა ნიშნავდეს ნევროზებს. საკუთ პრაგმატულები უნდა ვიყოთ. პრაგმატული ურთიერთობა უნდა გქონდეს მათ შორის რუსებს. აქვს რესურსი ქართულოცნება, არის? არა. არა, ნუ ქართული ოცნება რასაც ხედავ, ეხა ივანიშვილის მოდელი რა არის? რაღაცნაირი ეკლდიაშვილისეული მოდელი, რომ აი ეს ბალანსი, უფრო ძალიან უნიჭო ბალანსი. რომ სადამდეც მეყოფა შესაძლებლობა და სივრცე, აი ეს ამას კიდე გავიგებდი, მაგრამ ეხლა უკვე რა ჩანს, იცით, რომ ივანიშვილი თავის პირად საფრთხეებს აწეპებს საქართველოს. საქართველოს არ აქვს ეს პრობლემები, რაც შეიძლება ივანიშვილს კონდეს პუტინთან. აქვს პრობლემები საქართველოს, მაგრამ აი ეს ბევრად უფრო ნიჭიერად და მტკიცედ და თანმიმდევრულად, ოღონდ არა ადეკვატური სიმტკიცით, არამედ შეიძლება რომ შენი პოზიციები დაიცვა. და ერთგვაროვანი, ანუ არ უნდა მიცე ალბათ საშუალება რამდენათა შესაძლებელია რომ ესე თავზე დაგაჯდეს. პუტინიზმი, ხო? ეს როდესაც ხო არ არის საქართველოს გეოპოლიტიკურად ეს ზამიშველოვანი ქვეყანაა. ეს არ არის პროვინცია. არის მნიშვნელოვანი, ისე იმიტომ რომ აი წეგან ვლაპარაკობდით რომ ამდენი წელი არის ახ ხელისუფლებაში, მე პირადად არ მახსოვს რომ აი მინისტრი ვიღაცა ჯგერენაია ვიზიტით იმყოფებოდა სადღაც. აი ეგეთი სიუჟეტი მე არ მინახავს. ალბათ არ ჩვენ. როგორ შეიძლება ჩვენ მნიშვნელოვანი ვიყოთ გეოპოლიტიკურად? მნიშვნელობა შე თვითონ უნდა შექმნა. შენი მნიშვნელობის განცდა შენ მე უნდა გააჩინო. ხო. და ეს პროცესია, ეს სამუშაო პროცესია, ხო? იმიტომ რომ სამყარო დღეს არის დახვავებული ინფორმაციით და მნიშვნელობებით და აქ შენი ადგილი უნდა კონდეს და შენი ფუნქცია უნდა კონდეს. აი თუნდაც აი ეხლა, ხო? აი ეხლა ისტორიკოსები და მედია და ჟურნალისტები თქვა განრისხდნენ პუტინზე, რომ ის რაღაცნაირად დანიშნული უცნაური რედაქციით ყובה საქართველოს ისტორიას. და უპასუხობთ ეხლა. ნუ ხალხო, ეს ხო ინფანტილიზმია. რვის უპასუხობთ? პუტინს პასუხობთ, რომელიც საბჭოთა ისტორიოგრაფიის მოდელის მიხედვით და საბჭოთა ისტორიოგრაფია რა არის? თავზე თავდაყირა დაყენება ყველაფრის. ანუ ისტორია ასეთია, მაგრამ ეს ხანდაირად ყვები ყველაფერს. საბჭოთა იდეოლოგიზირებულია ისტორია. პუტინი, რომელიც არის კაგების ოფიცერი, საბჭოთა კავშირზე შეყვარებული თუ არა შეყვარებული, მაგრამ მისი წყობა აზროვნებისა არის ასეთი. ბუნებრივია, ის მოქმედებს თავისი იდეოლოგიის და პროპაგანდის შესაბამისად და შიდა მოხმარებაზე ორიენტირებულს. ჩვენ ადრესატი პუტინი კი არ არის, არამედ არის აუდიტორია ცივილიზებული სამყაროსი, რომლისთვისაც ჩვენ 70 წლის განმავლობაში არ ვარსებობდით რუკაზე. 90-იანებში საზღვრები რო გაიხსნა და მეტნაკლებად რომ დასავლეთში ვთქვათ ხდებოდნენ ქართველები, პირველი შეკითხვა რა იყო? ხო, ვინც ახლა სპეციალისტმა და რაღაცა მიცოდა. საიდან ხართ? ვიხართ? რუსები ხართ? ანუ ჩვენ დანარჩენი მსოფლიოსათვის ვიყავით რუსები. საქართველო რუკაზე არ არსებობდა პოლიტიკურ ისტორიული თვალსაზრისით. ეს პერიოდი 30 წელი არის ჩვენი არსებობის დადასტურება, რომ ვარსებობ და აი როგორები ვართ, აი საიდან მოვედით, რა ვარ და სად მივდივართ. ამიტომ ეს პროცესი ორიენტირებული ჩვენი ისტორიული კოდისა და აწმყოსი უნდა იყოს, ასე ვთქვათ, ადრესატი არის არა პუტინიზმი და არა პუტინი, არამედ დასავლეთ. ამას ჭირდება მუშაობა. მაგალითად ერთ-ერთი, იმიტომ რომ ეხლა აქტუალურია ესეც, იმიტომ რომ ძალიან სიმპტომატურია, რომ 20 ივნისს ციგნის ცენტრი და წერლის სახლი დახურეს, გააუქმეს, შექმნეს რაღაცა გაუგებარი ჰიბრიდული წარმონაქმნი ლიტერატურული ფონდის სახით, რომ ეს ხოშოვის ეს ტერმინი საბჭოთა პერიოდიდან არის ნასესხები 30 წლებიდან, ეს ძალიან სიმპტომატურია, ძალიან ბევრი რაღაც არის სიმპტომატური და რაღაცა პოლიტიკურად იყო როგორც ჩანს ეს განსაზღვრული, ალბათ მიზეზები თუ სხვა მე შეიძლება გამოიკვეს, მაგრამ აი ეს ციგნის ცენტრის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წარმატება იყო ფრანკფურტის ციგნის ბაზრობა. ეს ხომ არ იყო მხოლოდ კონკრეტული ტექსტებისა და ავტორების წარდგინება, არამედ ეს იყო საქართველოს წარმოჩენა გერმანიაში, სადაც არც თუ კარგი იმიჯი ჰქონდა. მოდი პირდაპირ ვთქვათ. უამრავი ტურისტი გერმანელი, უამრავი თვითონ საქართველოს ავტორიტეტისა და გაჟღერების კუთხით რამხელა თამასა აიწია ამ ქვეყნის მიმართ. შენც იქ იყავი, მახსოვს. დღემდე რამდენი წიგნი დებს საქართველოზე და ქართულ ავტორების წიგნის მაღაზიებში.
Ну, ეხლა ესე ძალიან კომიკური, თქვა, არ ვიცი, გახშირებული ფრენები, თქვა, ტურისტები გერმანელი, მართაც რომელთაც გერმანელში ეს ჩვევა არის, უცბადა თქვა, რომ ქვეყნის გაცნობა მათთვის ძალიან დიდ წილად დაკავშირებულია ტექსტიდან, რომ გაიცნოს. ხო, ანუ ეს, თქვა, მაღწიგნი ხარ ყოფილა იქ, იყო მუსიკა, იქ იყო სამზარეულო, ყველაფერი, ანუ მე ვარსებობ. ბევრმა ადამიანმა არათუ გაიგო საქართველოს, არამედ გაიგო როგორც უმნიშვნელოვანესი, უამრავი სიმდიდრის, კულტურული თუ სხვაგვარი სიმდიდრის მქონე ქვეყანა. მაგრამ ფრანკფურტის ეგის ბაზრობა ჩვენ გვახსოვს. მიუხედავად რომ ხელისუფლება ჩართული იყო და ისეთ კიდე ძალკე პროცესები იყო, ხელისუფლებამ ეს პლატფორმა ვერ გამოიყენა სათანადოდ. ვერ გამოიყენა. რატო აკეთებს ამას? რატო იზოლაციაში რატო იქცევს თავს? ალბათ დირექტივა აქვს ასეთი. ანუ ვიმეორებ, ხო, მე არ ვიცი, ხო, არ ვიცნობ, მე შემიძლია გარედან შევაფასო, თქვა, დივანიშვილის მოდელი რა არის, ხო? ანუ არ ვართ, ჩვენ პატარა ქვეყანა ვართ, რომელიც არ უნდა ვიხმაუროთ, ბალახზე დაბლა უნდა ვიყოთ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამიტომ ნუ გავაღიზიანებთ. აი, ოღონდ ეს ნუ გავაღიზიანება პირი არ ნიშნავს არაფერს. ეს არ არის სტრატეგია. ეს არ არის სტრატეგია, იმიტომ რომ თუ კი ჩვენ პუტინიზმის გაღიზიანებას ვფიქრობთ, ის ისედაც გაღიზიანებული 1991 წლიდან, რახან საქართველოს დამოუკიდებელია. მაშინ უნდა ვთქვათ, რომ იცით რა არის, ნუ ვერ ფუნქციონირებთ როგორც დამოუკიდებელი ქვეყანა და ვიყოთ როგორც თბილისის გუბერნია და ქუთაისის გუბერნია იყო რუსეთის იმპერიაში. ან როგორც ფორმალური რაღაცა რესპუბლიკა ერთ-ერთი ამ 15 შორის საქსსრ, რომელიც იყო საბჭოთა კავშირში. ესეც ხო, ნუ არის ეს. უნდა ვთქვათ მაშინ, იმიტომ დამოუკიდებლობა, ანუ დამოუკიდებლობის მოპოვება ჩვენ გვეგონა რომ არის კულმინაცია ეტაპის. კერ დასრულდა, დაიწყო პროცესი. აი ეს რთული აღმოჩნდა ამის გააზრება. დღემდე ვიაზრებთ ამას, ხო? იმიტომ რომ რაღაცებში ჩვენ ბევრ რაღაცებში დამოუკიდებლები არა ვართ. დამოუკიდებლობა კი რუკაზე კი გამჩნდით, მაგრამ სასამართლო საბჭოთაა. ისე ვიქარი. ამ თქვათ ავტორიტარიზმის სახეობა. პროკურატურაზე ზემოქმედების სახეობა, მორალის მომენტი. ეს საბჭოთაა. ჯერ არ არის დამოუკიდებელი, ჯერ იქ 26 მაისი არ ყოფილა. მართლა, ანუ ეს თუ 9 აპრილი, ესეც მნიშვნელოვანია, ხო, 9 აპრილის პარადიგმა, ეს კიდე ცალკე შეიძლება ამაზე. Ну, ამიტომ ეს აი ესეთი პლატფორმები არის საჭირო, თქვა, და კულტურა ძალიან დიდი იარაღია. კულტურით ზემოქმედებას თვითონ რუსეთი ძალიან კარგად ახერხებდა და ახერხებს კიდეც, ხო? ანუ როდესაც ადამიანი ვერ ხვდება, რომ რახმანინოვის და ჩეხოვის და ტოლსტოის ქვეყანა შეიძლება იყოს ასეთი ვანდალური. აი მანიპულირება. ანუ კულტურა ძალიან დიდ შთაბეჭდილებას ახდენს. და გონია რომ ცივილიზებულია და შეიძლება არ არის ამ ჩეხოვის უკან კუნდერამ როგორც ბროცკის დაუწერა. ხო, რომ ეხა პრაღაში ტანკები რო შემოვიდნენ, ამ ტანკების უკანო, რუსული ტანკების უკანო, ეხა ჩეხოვის ციგნები არ ეჭირათ იმ ჯარისკაცებსო, ხო? და ესა დოსტოევსკის ტექსტები, ხო? ანუ ეს სხვა რაღაცა. ამ ხრივ ჩვენთვისაც, იმიტომ ჩვენ ძალიან დიდი კულტურა გვაქვს. მართლა ძალიან დიდი 15 საუკუნოვანი ლიტერატურა გვაქვს, უნიკალური. ისეთი პარადიგმატული ტექსტით იწყება, როგორც თქვა შუშანიკი და სხვა თუ სხვა, თუ თანამედროვე ტექსტები. თუ მე-20 საუკუნეში თუ 30 წლებში დახვრეტილი მწერლების წიგნები, მიხელ ჯავახიშვილის წიგნები რა რაოდენობით გამოდის ახლა გერმანიაში და რა წარმატებით, ხო? რომანები და სხვაგანაც. ამ აი ესეთი რაღაცები არის აუცილებელი. ახლა მე მხოლოდ ლიტერატურული კუთხიდან შევხედე. დანარჩენი კუთხით, ანუ ჩვენი არსებობა უნდა დადასტურდეს და ამას სჭირდება მუშაობა. დასავლეთში აი ეხლაც იცით რა არის? მოდით ეხლა ეს სხვა საკითხია. წელიწად ნახევარი რო ასე ვთქვათ, ჩვენი მთავარი სტრატეგიული პარტნიორის ქვეყანას ელჩი არ ყავს საქართველოსში. ეს აი ბევრ შეკითხვას არაჩენს და ეს როგორ ის ეს არ არის სახიფათო საქართველოს დამოუკიდებლობისათვის? ჩვენ ხომ ის ბრიყვები არა ვართ, რომლებიც ვიტყვით, რომ ამერიკა და რუსეთი ორივე იმპერია, რაღაცა ესეთი მარაზმი, რაღაცა სიკრეტინეს რომ მოისმენ. ამერიკა დღეს ის ქვეყანა, რომელიც უზრუნველყოფს დასავლეთთან ერთად საქართველოს დამოუკიდებლობას. ამერიკული ჯარები არ დგას საქართველოსში, ხალხო. და ამერიკელი ჯარისკაცები არიტაცებენ სასაზღვრო სოფლებიდან, აი, რა ქვია, ხალხს, ჩვენ თანამოქალაქეებს. აი ეს არ ესმით. ადამიანებს ჯერათ კონსპირაციის და რაც ფაქტებია, იმის ახმა არ უნდათ. აი ეს რაღაც პარადოქსი. მოდი მომავალზეც ვილაპარაკოთ. ერთი ორი თვის წინ უკვე აი სერიოზული პრობლემა ქონდა ყოველას და წრეში ვიყავით ნაცები, კოცები და ამ წრეში ვტრიალებდით და ველოდებოდით რაღაც ძალას, რომელიც უნდა გამოჩნდეს და ეს ძალა გამოჩნდა და ეს არც მესამე ძალა აღმოჩნდა, არც მეშვიდე, ეს არის პირველი ძალა, ხო, რომელსაც უნდა დაეყვნოს სახელმწიფო. რა უნდა გავაკეთოთ? გაქვს თუ არა იმედი იმ ახალგაზრდების, ვინც იქ დგანან და რა უნდა გაკეთდეს, რომ
ისევ საბჭოთა კავშირში არ გადაუხვიოთ შემთხვევით. იცი რა არის? ესეც არის სამუშაო. არაფერი თავისთავად არ მოდის. აი ეს ხო ფაქტია, ხო? ეს ახალგაზრდებიც ახლა ახალგაზრდებს ხმარობდა, რომ ბავშვები ხომ არ არიან? ეს არის საკმაოდ რაციონალური ხალხი, რომელიც ძალიან რაციონალურად დაგეგმეს საპროტესტო პროცესი, დღემდე ეს გრძელდება და ძალიან ბევრი ადამიანი მუშაობს, უკვე ძალიან შემდგარია თავის რეალიზებულია თავის პროფესიაში, სამსახურში მუშაობას ასრულებენ და მეორე სამსახურში მიდიან მანიფესტაციებზე. ეს უკვე რაციონალური პროცესია. ასევე ქართული საზოგადოების ძალიან დიდი ნაწილი არის საკმაოდ რაციონალური, დაფიქრებული, აი ეს აბსოლუტური უმრავლესობა მე ვიტყოდი. ეს ვინც ყვირის, ეს არ ნიშნავს, რომ უმრავლესობა დაწყებული მეკომბლეები იქნებიან თუ ვიღაცა. სიემდეში უმრავლესობა არის საკმაოდ რაციონალური და ძალიან პრაგმატული ამ სიტყვის კარგი გაგებით. ბუნებრივია გამოჩნდეს სხვადასხვა ფიგურებიც, რომლებიც თქვათ იგივე აი თქვათ მამუკა ხაზარაძემ განცხადება გააკეთა და სხვადასხვა. ეს ძალიან პოზიტიური იმპულსებია. ჩემი მოლოდინია, რომ აი ეს ახალგაზრდური ბირთვი, აი ეს ძალიან კარგი ადამიანები, ესენი აი ამათმა დაიკამონ სივრცეები. აი ეს ოკუპირებული ამ რაღაცა რუდიმენტების მიერ, რომლებიც აი წლები და წლებია იკავებენ ადგილებს პოლიტიკურ თანამდებობებს, მარტო იმიტომ რომ ფული აკეთონ უმეტესწილად. ეს არის, მაგრამ ისეთ რა არის? არ ვარ იმდენი, რომ ესეთი დიდი პრეტენზიით და სნობიზმით და ქედმაღლობით ვარჩიოთ, ნუ ხა 3 მილიონ ნახევარი ვარ წულ და აქედანაც თითქმის ნახევარი არ არის საქართველოში. ეხლა თუ კი ადამიანს აქვს ასე თქვათ ორიენტაცია საქართველოს დამოუკიდებლობაზე და საქართველოს განვითარებაზე როგორც ცივილიზებული ქვეყნისა, ხომ? რასაკვირველია, ყველას უნდა მიეცეს შანსი რომ იყოს პოლიტიკაში და აწარმოოს, იმიტომ რომ ისედაც ყველანი პოლიტიკაში ვართ, ფაქტია. ვოთ ვიღაცამ ეს იცის უფრო მეტად, ვიღაცა სხვა პროფესიით არის დაკავებული და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამიტომ ეს არის სამუშაო პროცესი და ეს ესე არ მოხდება თავისთავადად. თუ ეს ჩვენ გვახასიათებთ, მაგრამ აი იცი რა არის, ამ მიტინგებმა 20 ივნისის შემდეგ ესეც გვაჩვენო, რომ ეს ერთჯერადი რაღაც ამოხეთქვა არ იყო ემოციისა და მე ეს გვახასიათებს, რომ რაღაც ერთჯერადად რაღაცა და მე დამიშნებით. არა, აი თანმიმდევრულობა ჩანს. აი ეს თანმიმდევრულობა თუ გაგრძელდება სამუშაო თვალსაზრისით, მაშინ მივიღებთ მიუხედავად ყველაფრისა ჭრელ პარლამენტს, მაგრამ შეიძლება ფუნქციურსაც შესაძლოა მივიღოთ კოალიციური მთავრობა. იტალია მეორე მსოფლიო ომის შემდგომ 53 მთავრობა გამოცვალა. კი, ახლა ვერ ვიტყოდ რომ იდეალურია, მაგრამ ახლა არის. გერმანია რამდენი ყველაზე ერთ-ერთი წარმატებული და მთავარი მამოძრავებელი ძალა გერმანია ევროპისა და საჩორის ჩვენი დამოუკიდებლობის ერთ-ერთი მთავარი ინდიკატორი, მე გულისხმობ 19-21 წლებს, ხო? გერმანია კოალიციური მთავრობების რეჟიმით მუშაობს. ანუ გადანაწილებული პასუხისმგებლობა პროფესიონალებს შორის და არა ერთგულ საპნის ბუშტებს შორის, რომლებიც ქმნიან და ქმნიან, ანუ ერთგულება ივანიშვილის მოდელის მიხედვით არ აღმოჩნდა გარანტია მისთვისაც. მას უქმნის ეს ერთგული დეგენერატი უქმნის პრობლემას. აი ქუცნაშვილიზმმა რა შექმნა, ხო, 20 რა ქმნა, აი იაკობ გოგბაშვილის მოთხრობის მსგავსად, ხო? ახლა ფო ფაქტი, ანუ ერთგულება არ არის კრიტერიუმი თურმე. სერიოზული კრიზისი შეიძლება შეგიქმნას. ხო, ანუ პროფესიონალების კუთხით ეს ამუშავა. თუ კი არ იმუშავებენ, მაშინ რასაკვირველია, იქ პარლამენტში აღმოჩნდებიან მეკომბლეები, ეს პრორუსი რაღაცა გაუგებრული ჰიბრიდული ვითომ პატრიოტები და სინამდვილეში აბსოლუტურად, მაგრამ უნდა იყვნენ. არის ეს ამ საზოგადოების ნაწილი. პარლამენტი არის იმის რეფლექსირებას ახდენს, რაც საზოგადოებაში ხდება. ამიტომ მოგწონს არ მოგწონს, უნდა იყვნენ. თუ კი არის სიტყვის თავისუფლება, თუ კი არის არჩევითობის თავისუფლება და თუ კი დემოკრატია, სულ ამას ვიმეორებთ. არ არის ოხლოკრატია. პლატონი გვაფრთხილებს ჯერ კიდე 25 საუკუნის წინ. დემოკრატიაში საფრთხე არის ის, რომ ხალხის ძალაუფლება დემოკრატია არ იქცეს ბრბოს ძალაუფლებად. ოხლოკრატიად არ იქცეს. თუ დემოკრატიის პირობებში ადამიანი აზროვნებს და ოხლოკრატიის პირობებში ბრბოს არ აქვს გონება. სხვა აზროვნებს მისმაგივრად და ბრბო აზროვნებს ირაციონალურად. აი რაციონალური პროცესი რაღაცაირად უნდა შევინარჩუნოთ. გადადგება თუ არა გახარია, როგორ ფიქრობ შენ? ჩემთვის გადამდგარია უკვე. ნამდვილად. იცი რატომ? იმიტომ რომ ლეგიტიმური არ არის. 20 ივნისის მერე ეს ადამიანი არ არის ლეგიტიმური. რა ტოტოებენ თანამდებობაზე? ყოველი დღე, როცა ის მუშაობს ამ თანამდებობაზე, მინუსებს უწერს ქართულ ოცნებას. რა ტოტოებენ თვითონ? იცი რა არის? არ ვიცი. ისევ და ისევ არაადეკვატურობა. ეს ხომ აი რა არის? ხომ აი, როდესაც პრობლემას ქმნის აი ჩემი მეგობარი,
ძალიან საინტერესო რაღაცა მითხრა გამომცემელმა, რომელიც აღარ არის თავისი გამომცემლობის დირექტორი, თქვა რომ აი არის როგორ თანამშრომელი ყავს, რომელმაც რაღაცა გარკვეული პრობლემის მატარებელია. და ძალიან უჭირს ამ თავშრომლის გაშვება, მაგრამ აშკარად პრობლემის მატარებელია. როგორც კი გადადო მისი გათავისუფლება, 10 მაგი პრობლემა შეექმნა. ანუ თავის დროზე რომ ეს გადაწყვეტილება მიიღო, რომელიც რთული იყო მისთვის, იმიტომ რომ მოწონდა ეს თანამშრომელი, მაგრამ ობიექტურად პრობლემას ქმნიდა. ამ პრობლემებს აიცილებდა. ყოველი დღე გახარიას იყოფნისა არის ამ ხელისუფლებისათვის ხელისუფლების მინიმალური რაც აქვს ლეგიტიმაცია იმის კიდე უფრო შემამცირებელი ფაქტორი. ამიტომ რაც უფრო დიდხანს ეყოლებათ, იმიტომ უკვე მორალური პასუხისგებლობა აკისრია ამ ადამიანს. ეს პოლიციელებისთვის ძართულია, რომელთა წესრიგი უნდა დაიცვან. აბა რა არის ესე თქვა სოციალური წესრიგის მორალური მატარებელი პოლიციელია. სახელმწიფოს წესრიგს ეგ აღასრულებს, ხო? აი უკან რომ არ გიდგას ეს და ჩვენ არა ვართ სინამდვილეში ტოტალიტარული სახელმწიფო, რომელიც ეხა არ აინტერესებს რეჟიმს, არა, ეს მაინც დემოკრატია, აქ არ გამოვა. რაღაცა ესეთი ტოტალიტარიზმი არ გამოდის, ხო? ამიტომ ყოველი დღე ეს არის დამასუსტებელი მათთვისვე. შეიძლება კონდეთ განცდა რო პირიქით, აი ჩვენი ძლიერი ხერხემალი, ამიტომ ახსენდება ეს სიტყვა, ასე ვთქვათ, ყოფილი პერიოდიდან, ხო? გჭირდება, არა. ეს არის მათთვის პირველ რიგში მათთვის დამასუსტებელი. და ეს ასუსტებს სახელმწიფოს. ამიტომ საზოგადოება იქცევა ბევრად უფრო სახელმწიფოებრივად, ვიდრე ხელისუფლება. და ხელისუფლებებს ეს ახასიათებთ, როდესაც ისინი შედიან უკვე არა საზოგადოებასთან, არამედ სახელმწიფოსთან კონფლიქტში. და ზიზღდებათ კიდეც შემდეგ ეს საზოგადოებას და სახელმწიფოს. აი ხა ეს არის ზიზღის გამოვლენა. რაც უფრო დიდხანს იქნება გახარია, მით უფრო საზოგადოებას გაუჩნდება გასა რომ კიდე უფრო ვეზიზღებით ესე იგი. აი და ეს საშინელება, ეს კონფრონტაციულობა, ეს ანგრევს სახელმწიფოსთან ასეთ რთულ პირობებში. დაან დიდი მადლობა, მოხვედი და გისურვებ წარმატებებს. მადლობა თქვენ.